გამოიწერათ კითუნს და დაიწყოს უსასრულო გართობა. რა არის სიცოცხლე? ილუზია, ჩრდილი, ფიქცია. Და უდიდესი საქმეც კი მცირეა. მთელი ცხოვრება ოცნებაა და ოცნებები. Და ოცნებები ოცნებებია. გოგოებო, კარგად გამოგდით. მიყვარს თეატრი. Hei, შეხედეთ, კასტინგი კატის როლისთვის, მამაკაცი და ქალი, ეს ჩემი დიდი შანსია. ო, კატის როლის შესრულება ადვილი არ არის, ხომ იცი რაც უნდა გააკეთო? ხა, ძალიან უნდა მოვინდამა. მიაუ! და ქალი კატები რას აკეთებენ? ისინი ეშმაკები არიან, ისინი ელეგანტურად მოძრაობენ. ისინი შვიდები არიან და განსაკუთრებულები. ჩემი ძაღლური ემოციები მღალატობენ. თავი უნდა ვაკონტროლო თუ მინდა კატის მთავარი როლის მიღება. უფრო მეტი კონცენტრაცია მჭირდება. მიაუ! მიაუ! ო, მგონი მეტი რეპეტიცია მჭირდება. როგორი საათია? ეს რისი სუნია? გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებს VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და მერამინ შეგვაჩერებს. ახალი პარტნიორობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ეს რა სუნია? გემრიელი იყო. მაგრამ სასაცილო სუნი ქონდა რა? შესაძლოა საუსი შეცვალეს. არა, მთელი დღე საშინელი სუნი იყო. შეიძლება ვერ ამჩნევთ, მაგრამ კატებს ძალიან დელიკატური ყნოსვა გვაქვს. მიაუ! ოჰო, რა თქმა უნდა. ამ სუნით ვერ შევძლებ კატის როლში შესვლას. გამარჯობა, ბიძია. საშინელი სუნია. მილები გაიჭედა. ვერაფრით შევძელი მათი შეკეთება. როგორ არ ვცადე, როგორ! მაგრამ, ბიძია, ასეთი სუნი თუ იდგება, ჩვენ სალონში არავინ მოვა. არ ინერვიულო, ფაბია. შევაკეთებ. რა საშინელება! ერთხელ და სამუდამოდ უნდა მოვძებნოთ, საიდან მოდის ეს სუნი. კი, მაგრამ როგორ? მე მომანდეთ, ჩემი ფელინის უნარებით ამ პრობლემას გადავჭრი. მიაუ! აქ ჰამბურგერია. ეს ხალხი იმდენად დაუდევარია. ნუ თუ ისინი ნარჩენების კალათებს ვერ ხედავენ. შეიძლება ეს უნი ჰამბურგერს ასდის. არა, ცუდი არ არის, ძალიან კარგია. რა, მშიერი ვიყავი. ჰეი, თმის სამაგრი რაც გიკეთია. აქ სხვა გაუგებრობაა. წებადი. მოკუი, ამდენი სიარული ძალიან დავიღალე. შენი აქედან მოდის. არა, გოგოებო, უბრალოდ ერთი გაქცეულა. იარა, ეს შეხარ? რა? ეს ჩიტის კინტლია. ამის სუნს გვრძნაბდი? Ну, вроде как мяу! Мяу! А, დავიღალე. საკმარისია. თელი დღე ამას ვაკეთებ. მაგრამ ერთად უფრო ძლიერები ვართ. აა, ბიძია, ეს რა არის? ეს თმა არის, ყოველ დღე აქ ვაკდებ და... რა? თმებს ყოველ დღე აქ ხრი? კი, მაგრამ ბიძია, თმები ტუალეტში არ უნდა ჩაყარო. ამასთანავე ძალიან ბევრი წყალი დახარჯე და შეხედე რა გააკეთე. მაგრამ ის უკვე შევაკეთე. ოჰ, ტრაგიკულ ბეც, მიაუ! ჩემთან თამაში უნდა მიაუ! ხრიკები! კი არა, საკმარისია მოწყენილი კატის თამაში. ღრმად ისუნთქე, ჩაისუნთქე, მოისუნთქე. იდეა მაქვს. ჩემი კატის კარიერა დამთავრდა. საკუთარმა ბედმა მიმატოვა. გარეშე! შოთი სუნი აღარ არის. კასტინგზე უნდა წავიდე, მაგრამ ასე ვერ წავალ. და ჯერ წავიდეთ ფაბიოსთან. ა,
აკაც საშინელი სუნი დგას. გამარჯობა კიარა, ჩვენი მილები გაჭედილია. კიარა, შენს თმას რა მოუვიდა? ახლა არ გაგიკეთე? ოჰ, ბაბიო, კასტინგი მაქვს ძალიან მნიშვნელოვან ფილმში კატის როლზე, მაგრამ ჩიტმა დამასკინტლა. შემდეგ VIP ფეცმა სადე შემი დახმარება და ასე დამთავრდა. აა, გასაგებია. სპეციალური ვარცხნილობა. დარწმუნებული ვარ, კასტინგი კარგად ჩაივლის. მიაუ. კატა კარგად განასახიერე. ჰო! და თმის ღვედი კატის ყურებით. Fashion cat style. ძალიან დიდი მადლობა. არა, ფრისკი არა. და ცოტა ოდენი ფისო სურნელი? ახლა კი თქვენ თავიდან ბოლომდე კატა ხართ. Super meow! კასტინგისკენ. რა მაგრები არიან? ა? ოღონდეს არა. ისე? ნაგოს ყუჩი არა ბიძია. იმედი მაქვს მე ამირჩევენ. ძალიან ვეცადე. მადლობა, მეგობრებო. შენ ამას შეძლებ, კიარა. საუკეთესო ხარ. ჰო! გავამხნევ. შემდეგი ცუკა კატის მთავარი როლისთვის. კიარა, თქვენ ჩიტი უნდა დაიჭირათ. მაპატიე მეგობარო, რა მეხომ არ გატკინე? ძალიან კარგია კიარა, ეს როლი შენია. ეს შენი შეძელი. ძალიან კარგად გამოგივიდა. მადლობთ მეგობრებო. I love VIP pets. რა მაგარი ვარცხნილობებია. ის ჩემი ნახატების შთაგონების წყარო იქნება. შთაგონების წყარო? თუ მათ უბრალოდ დააკოპირებ. ეს ფაბიოა. ეს ვარცხნილობები ფაბიოს ასჯავს. ალექსია, ყველაფერი მესმის. ფაბიო, რა ხდება? ფაბიო დღეს სწავლას ამთავრებს და მინდა რაღაც განსაკუთრებული გავუკეთო. მაგრამ ვერაფერი მოვიფიქრე. იქნებ წინდები, ველოსიპედის საყვირი ან ქათმის ფორმა. არა ფაბიო, ესენი არა. რაღაც განსაკუთრებული გვინდა. როგორიც? შენი მაგრატელია. ჩემი მაგრატელი? კი, მაგრამ ეს ხომ მას მერე მაქვს, რაც თმის სამყაროში ფეხი შემოვდგი. ხო, მაგრამ ფაბიას სწავლას ამთავრებს. საჩუქარი განსაკუთრებული უნდა იყოს. სხვა საჩუქარი უნდა მოვიფიქრო. მე მივდივარ, დასაკარგი დრო არ მაქვს. მაგრამ ქათმის ფორმა იყიდება. ჩვენ ამას თმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრო VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets. დიდი დღე. გოგოებო, ჩვენც უნდა მოვიფიქროთ, რომ ეს სუპერ საჩუქარი ფაბიასთვის. ო, დიდებული იდეა. კარტი, აშკარა. კარგი, აკვარელის საღებავები ყოველთვის მისაღებია. და ახალი ტელეფონი? ატყობთ, რომ ყველაფერი, რაც ჩამოთვალეთ, თქვენ გინდათ. საჩუქარი ფაბიასთვისა. თავს როგორ იგზნობ, თუ ლამა საჩუქარს მიიღებთ, მაგრამ გამოუსადე გარს. მართალი ხარ. ახლა დავფიქრდი. წავალ ამ საღამოს ფაბიას ნახავ. ხო და ის შეძლებს შენს თვაზე ვარჯიშს. იდეა მაქვს. ერთ-ერთი ჩვენგანი საღამოს გვენს უნდა გაყვეს. სანამ ის ვარცხნილობას გაიკეთებს, მეორე შეეცდება გაიქოს რამოსწონს ფაბიას. და ვინ წავა მასთან ერთად? მოდი გავითვალოთ და ვინც მოიგებს. არა, ვინც დამარცხდება. არა, ვინც მოიგებს? საკმარისია, გვენი და ლედი ჯიჯი წავლენ. და რატომ ლედი ჯიჯი? იმიტომ რომ მას აქვს მარსკლავის კლიპსები. ის ლამაზია და არ ვიცი, წადით. გამარჯობა ტეილორ, ჩვენ რა გავაკეთოთ? თქვენ? ხო, ჩვენ. რა და ამ დღის ბოლომდე 1000 თმის ბაფტის შოვნა უნდა შევძლოთ. შესანიშნავია, ყველანი წავედით. ოპერაცია საჩუქარი. ოუჩ. ხო, და ახალი graduation style. კარგი, მოდი გავაკეთოთ. ეს სად დავამაგრო? რა გჭირს ფაბია? არაფერი გვენ. უბრალოდ ეს რა არის? მიდი რა, მეგობრები ვართ. მოხსენების მომზადება უნდა მოვასწრო. იცი, კარგად მინდა გამომივიდეს, მაგრამ ამდენი დროც არ მაქვს. აბა როგორ აპირებ მომზადებას?
მინდა რამე შთამაგონებელი იყოს. სწავლის დროს გატარებული დროის შესახებ მაგალითად. ძალიან კარგი ჯღერს ბაბია, რაღაც ხაპრულად. Graduation style. Мамцанц, ламазия, ძალიან ტრენდულია. ჭყვიალები და ისეც კარგად გამოიყურები. შესანიშნავია, მაგრამ ვიცით ბაბიას რა ჭირდება? მას მხოლოდ რო ჭირდება, ის ძალიან გადატვირთულია. ჰო, წვილი სათვალე, ტკბილეულის ყელსაბამი, კალამი, კალამი რომელიც ღამით წერს. ოხ! ფაბიო და ფაბიას თვინ სალონი? ეს კიარა. გამარჯობა კიარა, შენთან დალაპარაკება მინდა. ოჰ, ახალი ვარცხნილობის გაკეთება გსურს? არა, არა, პირადად უნდა გნახო. ოჰ, კარგი, კარგი, მოგვიანებით გნახავ. რა უცნაურია, ნეტარიში თქმა უნდა. გოგოებო, ფაბიო გველოდება და ჩვენ ჯერ კიდევ არ გვაქვს საჩუქარი ფაბიასთვის. იქნებ რამე ისეთი ავარჯიოთ, რაც ფაბიას ახლა დაჭირდება. კომფორტული ფეხსაცმელი? არა, არა, მოდური ქუდი. არა, კარგით რა, ჯინსები, მოდური მაიკა, მაგრამ არა ისეთი სახლში რომ ჩაიცვას. გოგოებო, რა გითხარით? გახსოვდეთ რომ მას თავისუფალი დრო სჭირდება ყველაზე მეტად, მოხსენების მოსამზადებლად. ხო, მართალი ხარ კვენ? ჩვენ უბრალოდ გვინდოდა. აა, და რა სიტყვით, საყვარელ პატარა ჩანთაზე. იმდენი საქმე მაქვს რომ ჩემი მოხსენებისთვის ვერ მოვიცლი. თან ძალიან გადავიღალე. აი, აქ მეტით მა. ოპერაცია graduate. ახალი იმიჯი. დიახ. გოგოებო. სიურპრიზი! ძვირფასო დიშვილო. შენ ძალიან ბევრს მუშაობდი და ვფიქრობ დროა. ეს შენ, ჩემი მაკრატელი. მე მას სულ დასაწყისიდან ვიყენებდი. ახლა ის შენია. შენი მაკრატელი? მე? მადლობა ბიძია. ეს საუკეთესო საჩუქარია. ახლა კი შენი მოხსენება მოამზადე. ჩვენ მივხედავთ და დავალაგებთ სალონს. ამიტომაც მოვედით აქ. რა თქმა უნდა, წავედით საქმეს მივხედოთ. მადლობა გოგოებო. ალბათ ქვენიცით. ჩემი ხვალინდელი მოხსენება დავწერე. ოჰ! იე! შესანიშნავია. კარგი, მხოლოდ ერთი რამ დაგვრჩა. შესანიშნავად უნდა გამოიყურებოდე. Graduation style. და მე ამას დიდი შრომის ფასად მივაღწიე. დიახ. და ასევე იმ ადამიანების დახმარებით, რომლებსაც ვუყვარვარ. მადლობა ნამდვილად. თქვენი მხარდაჭერის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ამის გაკეთება. ჩვენ შევწელით, შევწელით. აქ არის 1000 თმის ფაქტა. და ყველაფერი. კიდევ რამე? და ახლა კონფეტი. ჩემთვის? მომწონს. დიდი მადლობა ყველას. თქვენ ხართ საუკეთესოები. გამარჯოს. გამარჯოს. I love VIP pets. ჩემი ერთ განთავსებული უახლესი ვიდეო ნახეთ? ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ხედავთ? გული, გული, ვარსკვლავი, გული, გული. შენ ძალიან ბევრი გამომწერი ყავს. შეგიძლია გლიტერ ბენქსის ტრენდიც დააბრუნო. რა თქმა უნდა, მე ხომ GG ინფლუენსერი ვარ. ყველაზე პოპულარული ინტერნეტში. აუჩ. შეხედულა ჩემი აზრი გამოთქვა გლიტერ ბენქთან დაკავშირებით. ან ექსკლუზიური ვარცხნილობა გავიკეთო. ნახვამდი GG-ს მეგობრებო. რა? როგორ ჩანს პოპულარობა თავში აუარდა? გამარჯობა. ჩვენ ლამაზ თმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრებო, VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინშებ ბაჭებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets.
ეს არის ჯიჯი. ჰო, ჩემი პოსტი ექსკლუზიურ გლიტერ ბენქსზე პოპულარულია. მესიჯი ჩემი მეგობრებისგან. მოგვიანებით ვუპასუხებ. ინფლუენსერობას ძალიან დიდი შრომა სჭირდება. ვაფ! დაძვირფასო გამომწერებო. უკვე გაიკეთეთ ვარცხნილობა. რამდენჯერ ვუყურე ამ გაკვეთილებს, მაგრამ ვერაფერი გავიგე. სულ ერთნაირი ვარცხნილობები მაქვს. ეს ჩემი კარიერის დასასრულია. მიდია. ერთად ხომ არ გვეცადა? არა. ეს უკვე პერსონალური გამოწვევაა. იქნებ რამე მოვიფიქროთ, რომ ბიძა ჩემმა თავდაჯერებულობა დაიბრუნოს. ლედი ჯიჯი მესიჯებზე არ გვპასუხობს და არც იოგას გაკვეთილზე მოვიდა. დილით კი მოედანზე დავინახე. მისი ფანებიც უკან მიყვებოდნენ და სურათებს უღებდნენ. გოგოებო, ცოტა კონცენტრაცია და აი ლოტუსის პოზაც. ბოლო რამდენიმე წუთში მან ყველაფერზე გამოთქვა აზრი. მე მგონი დამღლელია. ლედი ჯიჯი აქ არის. ლედი ჯიჯი! შეუძლებელია იოგას ასე ვარჯიში. მოხვედი? შენი ნახო ძალიან გვინდოდა. მას შემდეგ რაც ჩვენს მესიჯებს არ უპასუხე, ვიფიქრეთ რომ შეიძლება საერთოდ არც მოსულიყავი. ხო ნილა? ჩემს ფანებს ვპასუხობდი და დაკავებული ვიყავი. რადგან მე მასწავლებელი ვარ, გაფრთხილებთ. არანაირი ტელეფონები. კარგი. ხო, მსად ვიყავი? ო, ლოტუსი. მიდით გოგოებო. მხოლოდ ერთი მესიჯი. ის ვერ მიხვდება. ლედი ჯიჯი! კარგი ნილა, არ ინერვიულო. ვიცი, მაგრამ ასე არ უნდა იქცეოდეს იოგას დროს. რა მოხდება თუ ჩვენი მეგობრობა სამუდამოდ გაიბზარება? ნილა, ეს არასოდეს მოხდება. ჩვენ ხომ VIP პეცი ვართ. მე კარგი სტილისტი ვარ. არ ვარ. კარგი ვარ. არ ვარ. არ ვარ. დაივიწყე ამის შესახებ. გახსოვდეს, ვინ გამოიგონა საპირისპირო ტალღები? შენ! და ვის აქვს ყველაზე მაგარი თმის სალონი კლამ სიტიში? შენ! შენ! და შენ! დიახ, მე შევძლებ ამას! არ გავჩერდები სრულ ყოფილებამდე! ბიძია, შემიძლია დაგეხმარო თუ გინდა? არა ძვირფასო, არ მჭირდება! აბა, შევუდგეთ საქმეს, წამოდი კი არა, ჩემთან ერთად წამოდი! კარგი! ცოტა ცუდად მოვიქეცი, მაგრამ ეს იმიტომ, რომ თქვენ ჩემი არ გესმით. არ მომწონს, არ მომწონს? ჩემი მეგობრების გარეშე უკვე მოსაწყენია. გული, შხაპი, ნაყინი, მეტი სმაილიკი თქვენ. მე მიყვარს იოკა მეგობრებთან ერთად. არადა რასაც ამბობს, ყველაფერში ვეთანხმები. და იოკას დროს როგორ გაუბრაზდი? მენატრება. ლედი ჯიჯი! ცოტა აქაც და სულ ესა! ფაბიოს ექსტრემალური ვარცხნილობა. როდესაც მოტოციკლიდან გადმოხვალ, უხერხულობას არ იგრძნობ. აბა, სადოთ! მაპატიე ფაბიო, არ გეწყინოს და შენ ექსკლუზიურ ვარცხნილობას ექსკლუზიური არაფერიც არ აქვს. ბიძია? ბიძია, კარგად ხარ? მართალი ხარ კი არა, საშინელი ვარცხნილობაა. იცი რა, ფაბია, იქნებ ექსკლუზიურ წვეულებას მართლაც 4 ხელი სჭირდება. დამეხმარები, ფაბია? შენ მსოფლიოში საუკეთესო ბიძა ხარ. ჩემი მეგობრები ძალიან მენატრება. საოცრად კარგები არიან. და ისინი თავიანთ საქმიანობას აგრძელებენ. ცოტა უხეშად მოვეკეცი მათ. თუ საყვარელ ადამიანებს სიხარული ვერ გავუზიარე, მაშინ ასეთ ინფლუენსერობას რა აზრი აქვს? მათ უნდა დაველაპარაკო. კარგი გოგოებო, თქვენთვის რაღაც ის თქმა მინდა. ძალიან მწუხარ. ჩემს აქციელს არაფერი ამართლებს. ნილას იოგას გაკვეთილის დროს ცუდად მოვიქეცი. მეც მაპატიე, ლედი ჯიჯი. არც მე არ უნდა მელაპარაკა უხეშად. არა უშავს, მოგვენატრე. მიყვარხართ, ჩემო მეგობრებო. დია, შენც იმას ფიქრობ, რასაც მე? დია. იოგას ვარჯიში ძალიან მომენატრა. მე შენ მომენატრე ძალიან.
ეს ავთენტური ექსკლუზიური წვეულება. აბა ვის უნდა ექსკლუზიური ვარცხნილობა? ლედი ჯიჯი, დიახ, ლედი ჯიჯი. აუ, აუ. ჰო, ჩვენ საუკეთესო 4 ხელიანი ვარცხნილობა გვაქვს გლამ სიტიში. გვენ მუსიკა ჩართე. ოუ. აჰა. Exclusive event style. შესანიშნავია. Woohoo! თქვენს ტელეფონებს არ შეამოწმებთ? ნამდვილად არა. მე ჩემს მეგობრებთან ვარ და ამაზე მნიშვნელოვანი ახლა არაფერია. კარგი, როგორც ჩანს, შენმა ფანებმა რაღაც ისწავლეს. ტეილორ ჩვენ ნახვასურს, რა შეიძლება მალე? წავედი. მოგვიძავს. მოგვიძავს. იმის თქმა მინდა რომ საპლიაში ყველაზე მნიშვნელოვან ცეკვის კონკურსში მე ვიღებ მონაწილეობას. The Pets Dance World. არა. რა? ცეკვა არც ისე კარგად გამომდის. არც მე. მენა საერთოდ არ მაქვს. კი, მაგრამ Pets Dance World-ი ჩვეულებრივი კონკურსი არ არის. ის მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსია შინაური ცხოველებისთვის. იცი, რა არის? ჩვენ არ გვინდა მონაწილეობის მიღება. კონკურსები შენ ცოტა არიყოს კონკურენტუნარიანი. ცოტა შენ ყოველთვის გამარჯვება გინდა. ყოველთვის. ყოველთვის. მართალია? ხა, ეს კი ყველას ძალიან გვანერვიულებს. ყოველთვის გამარჯვება არ მინდა. კარგი, ძირითადად კი მინდა, მაგრამ ახლა არა. უბრალოდ მინდა მონაწილეობა მივიღო. აუცილებელი არ არის პირველ ადგილზე გასვლა. გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. კარგი, კარგი, კარგი. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და მე რამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ცუგების ცეკვის სამყარო. ჰეი, მომისმინე. იცი რა, თუ შენი თმის დაფიქსირება გინდა ცვილი არ გიშველის. გამოიქეცი იჩქარე, გაჩეჩილი არ დარჩე, კულულებით მისაშრობი და შუა დღის სანაპირო. მალე მოდი იჩქარე, თმა რომ კარგად დაგვარცხნო. შეიძლება გკითხო თუ რას აკეთებ? ცდილობ გავრეპო. გარეპვით ფაბიო სალონი მეტი კლიენტის მოზიდვას შეძლებს. რეპი ძველმოდურია. სარეკლამო რგოლი აჯობებს მოდურის სიმღერით და სალონის სურათებით. რამდენიმე იდეა მაქვს. არავითარ შემთხვევაში, ჩემი სტილი შეუდარებელი, სკრიალა და მაინტრიგებელი აშკარად წარმატებულია. კი, და უიმედო. კარგი, ყველამ ჩვენი ვიდეო გავაკეთოთ და საუკეთესო გაიმარჯვებს. გოგოება, შესანიშნავია. ბრავო! სწორი მიმართულებით მივდივარ. თუ ასე გავახრძელებ და აუცილებლად მოვიგებ. ასეც ვიცოდი. ტეილორ, შენ ხომ გითხარი რომ ჯილდო მთავარი არისო? კიდევ ეს მუსიკა არ მომწონს. თან უკვე ძალიან დაღლილებიც ვართ. კარგი, კარგი. მართალია მნიშვნელოვანია რომ კარგი დრო გავატაროთ, მაგრამ ჩემი ხათრით კიდევ ერთხელ თავიდან ვიცეკოთ. ისევ სიამოვნებს თქვენი ცეკვის ყურება, უბრალოდ პატარა ცვლილება. ამჯერად ჯულიეტი და გვენი უფრო ყურადღებით, ნილა უფრო მონდომებით, ლედი ჯიჯი და ალექსია ნაბიჯებით ჩამორჩებიან. რა მნიშვნელობა აქვს? ცოტა ცოტა. შესაძლოა მესამე ადგილას გავიდეთ ან მეორეზეც. არც ისე ცუდია. საშინელება. თავარია გავერთოთ, ცოტა უდანი ვარჯიში და ყველაფერი გამოგვივა. კარგი, ხუთ წუთიანი შესვენება. როგორ ჩიქნა? შესვენება დამთავრდა. რთული ვარჯიშებია. მართალია, მაგრამ ეს აუცილებელია. მართალია. ფაბიოს სალონი, დიდად გავლენიანი, მომავლის სალონი, მრავალფუნქციური სალონი. და საშრობი სივრცე, ვარცხნილობა და დაბანა, საუკეთესო თმის სპრეები და საღებავები. ფერები, ფერები, ნაირ-ნაირ ფერები, იე! შენთან ერთად სერიოზულად რამის გაკეთება შეუძლებელია. შენზე იგივეს ფიქრობ. მე გჭირდება მიუკერძოვებელი ჟიური. კი არა, რომელი ჯობდა? მიდი, კი არა, თქვი რომელი უფრო მაგარია.
Tu ce-n meori adgili gsorz, mașin gen bigtir depa. Taylor, momis mine Taylor. Rame vaqta? A muzika ze koncentratsias ver vaqten. Dats motivirebuli var. Vtkhilat, vtkhilat. Midit gogoeba, akachedet dase kargi dro ar gvaq. Hap hap hap. Midit gogoeba, isaket ari qureba. Midit. Gonia Roma Guenatra, Rogozic Tagipavet, Akrasaketept, Vartishis Rua, Zemotit Megobreba, Metquenim Gera! Esugusa Halisuararis! Modi, cam de Davi Malot, Sanam Concursi și Sahibar David Rudeba. Marta Lihar, Shensal și Gwen, strapat! Saramom Shvidobis, Pabio da Pabia, Zarmogigent, Ahal Salons. Media, Zalien Magaria. Diah, zgaprulia, rodesac ertad vart, saloni upro didi chans. Dam khiarulits. Me mgoni salonis popularizatsias shevzlebt. Ras pikrop kiara? Diah. Zalyan khiaruli rpova iqo. Sakhalitsa va? Megobreba, me megona isini memomqvebodnen, rogor chans marto var. Varjishisas rame gadavajarbe? Hoşe, ce ma gamarjobis survilma qvelaperi gaapuja. Unda tsavide da mart davelaparako. Ase, agar shemizlia. Aqveri. Megobreba, akhart. Tualeps da khuja da mis gagebas shevzleb. Mets mesmis. Qvelas gvesmis. Taylori akaris. Is aris, is aris. Megobreba, akhom arkhart. Rogorc chans psakhshi arkhart. Rogorc chans agar arian. Akrom miqnen. Bodis mavuqdidi. Vitsi, shekatsuxet chemi gamarjvebit da damarzxebit. Ise ძალიან მინდოდა გამარჯვება, რომ დამავიწყდა კიდეც მეგობრობა ყველაზე მნიშვნელოვანია. მე დავიცოდნენ, როგორ მიყვარს ისინი. იმედი მაქვს, მოგვიანებით ვნახავ. რა მოხდება თუ არ მაპატიებენ? ასე ხომ მარტო სული დავრჩები. ჩვენ უნდა გავიმარჯოთ კონკურსში. გამარჯობა ვთქვი? მონაწილეობას გულისხმობდი. ყველანი ხართ? შენ ჩვენი საუკეთესო მეგობარი ხარ. და ერთადერთი ვისაც ჩვენი სჯერა და იმედი აქვს. მონაწილეობას მივიღებთ, რომ გავიმარჯვოთ. Карк მეორე ადგილს ვიმსახურებთ. ჩვენ ვართ VIP-ებიც. ხოლმე ერთი დეტალი გვაკლია. გამარჯობა, ფაბია. ჩვენ შემკირდები. ახლა მე ყველაფერს მოვაგვარებ. მზად ხარ, ფაბია? შენი დახმარება მჭირდება. რა თქმა უნდა. აჰა. Destail! Ce crede rogor cecoaven? Ah, rogor m-am zans. Ce s-a niștavat vii cecoet? Albut să-ți gavi margeb. Taylor! I love VIP pets! Გამარჯობა ძვირფასო გამომწერებო. ერთ-ერთი ყველაზე საერთაშორისო დღესასწაული გვიახლოვდება. ჰელოუინი. ოუ, დიახ. ღამე როდესაც სულები დედამიწაზე ბრუნდებიან და დაარასწრებს ამ ღამის გატარებას ჩვენს ერთგულ ბიეფებთან, რაც ნიშნავს საუკეთესო მეგობრების სამუდამოდ. Расасия мовноа. Нахвандис? Дабу? Гамарджоба. Чуан ламас тмияни цугеби да карги мегобреби варт. Цин диди тавгадасавалия. VIP Pets, VIP Pets, мегоброс, VIP Pets. Чуан эртак варта, мерамин шек варче. Ахали варцхнилоба, ахали цамоцгайба. I love VIP Pets. Хэллоуини. Арше гешиндет. Ფიქრობ თუ ყველაფერს მალე მოვრჩები, მოლში წასვლას მოვასწრებ. მიდი ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ ბნელი საცოდაობის ხეივანია. მონსტრები არ არსებობენ. Амас рагац ахсна икнеба. Рагац ахсна.
რა кошмария. ეს მონსტრები ძალიან საშიშები იყვნენ. ჩემი თმა ყალყზე დადგა. საბედნიეროდ ეს მხოლოდ სიზმარი იყო. ახლა ჩემს გამომწერებს მშვიდობიან დილას ვუსურვებ. რა? ეს საშინელი სიზმარი არ ყოფილა? ახლა ჩემს თმას რა უნდა ვუშველო? Halloween. ჩემი საყვარელი დღესასწაული. კონგრები, კანფეტები, საშიში ფილმები. ამ წელს მე მივიღებ პრიზს საუკეთესო დეკორაციისთვის Central Pets-ში. ესენი ჩემს თმის სალონს შემაძრწუნებლად კარგად გააფორმებენ. მაგრამ დეკორაციისთვის რაღაც დეტალები მაინც აკლია. ეს გოგრა ძალიან ციფია. ძალიან მალე გაფუჭდება. იდეა მაქვს. გამარჯობა, ჯულიეტ. შენ ირჩევა მჭირდება. ძალიან ბევრ გადამწიფებულ გოგრას რა უნდა ვუქნა? რა კარგი იდეაა, ჯულიეტ. სალონში გამომიარე და 1 კილო შენს მოგცემ. დიდი შემოვნებით. კარგი მოგვიანებით, გნახავ. ნამდვილი მონსტრი რომ ყოფილიყო. ნამდვილი იყო. ჩემს თმას შეხედე? საყიდლებსი ახლაცადე. მონსტრები დღის განმავლობაში გარეთ არ გამოდიან. და თუ გამოდიან მაშინ? თუ გამოვლენ შენი მეგობრები? შენს გვერდით იქნებიან და დაკბენენ. გოგოებო, შესანიშნავად გამოიყურებით. ლედი ჯიჯი, ნახე რა ვიპოვე. ძალიან ანგარ ფორმაში იქნები. ძალიან ლამაზია. გმადლობ, მაგრამ თქვენი კოსტუმები ჯობია. უბრალოდ ჩვენ ჯერ მაკიაჟი არ გაქვს, ამიტომ გონია ასე. წამოდით, მონსტრებს შევხედოთ. წამოდით, გოგოებო. გოგოებო? ჰო, ჰო. მოვდივართ. ახლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. და ჩემი გოგრები? შეხედე ბიძია. შენი გადამწიფებული გოგრებისგან ჯემი გავაკეთე. რას ამბობ? ესენი ხომ დეკორაციები იყო. რა საშინელება? იცი რომ მაღაზიაშიც კი გაუთავდათ გოგრები. აუ, ჩემი ცერატიკი. კარგი, გამოსავალი უნდა არსებობდეს. ამ გზით გამომყევით. ის ყუთის თავზე იყო. ის ყუთის თავზე იყო, ის იყო. კარგი, ლედი ჯიჯი. ისუნთქე. ამოისუნთქე. შეხედე, ეს ლედი ჯიჯია. წამოდი ვნახოთ. ო არა, ჩემმა გამომწერებმა ასე არ უნდა ვნახონ. ჩვენ შენ გვიყვარს. შენი სტილი გვიყვარს. სად მიდის? არი ნერვიულო. იდეა მაქვს. არ გინდა მოხვიდე და ცოტა ჯემი გასინჯა? ჯემი? იმაგრამ ეს ჩემს თმას როგორ დაეხმარება? ო, მოიწევი. ბაბიო? ბაბიო? მას შემდეგ რაც მისი მოტანილი დეკორაციებით ჯემი გავაკეთე, ასეთი მოწყენილია. იდეა მაქვს. გოგრებზე რაც შემემთხვა საშინელება. საშინელება. საშინელ. გამარჯობა, ფაბიო. უფ, ცუდი ვარცხნილობის დღე. კარგი, ეს საშინელება მოგვარებადია. ჰაუ? ახლა ის ჯადოსნური შეხება. shopping style. შესანიშნავი ვარცხნილობა. ჰელოვინის საყიდლებზე დასასწრებად. ოუ, ჰელოვინი და მე გოგრები საერთოდ აღარ მაქვს. კარგი, შენთვის სიურპრიზი მაქვს. გოგრის ერთხობილები გავაკეთეთ ჯემით ჰელოვინისთვის. ვაუ, დეკორაციებისგან განსხვავებით, ამ ერთხობილების ჭამა შეიძლება. ეს წარმატებას ნიშნავს. სანამ ფაბიო თმას მიკეთებ და ვიფიქრე, ჩვენ საყიდლებზე წავიდოდით და საიდუმლოს ამოხსნიდით. დიახ. ისე მამაცურად გამოიყურები ამ მაკიაჟით. მიყვარს თქვენთან ერთად საყიდლებზე სიარული. და თუ მონსტრი შეხვდება, მას აუცილებლად შევაშინებ. გამარჯობა, გამომწერებო. ისე ვაქვარ, მზად ვარ საყიდლებზე დასასვლელად. დღეს მონსტრები ვეღარ შემაშინებენ. არ შემჭამო. უბრალოდ საყიდლებზე წასვლა მინდოდა. ლე
მეტი ჯიჯი, ეს უბრალოდ გასაბერი ბუშტია, რომელიც მოლს აფორმებს. ხედავ გამომწერებო, მონსტრები არ არსებობენ. I love VIP pets. მშვიდობისა სამყარო. დროა გაწელვები გავაკეთოთ და ცოტა იოგაც ავივარჯიშოთ. ნამასტე. იოგას ვარჯიშზე ასეთი ვარცხნილობით როგორ უნდა წავიდე? ჩემს მას შეხედე. გთხოვდა მარცხნე? ო, გამარჯობა ჩემო ლამაზო ნილა. ორა დღებაც კი არ მომაქცია. ოხ, ნილა, ახლა ვერ გეთამაშები, უნდა წავიდე. აი შენ სასოსნავი, მოგვიანებით გნახავ. ჰეი, ნილა, როგორ ხარ? გაჩაჩილი. ხედავ, ისე გამოიყურება თითქოს თავზე ჩიტის ბუდე გქონდეს. ჩემა პატრონმა არ დამვარცხნა. უფრო დაჟინებით უნდა მოითხოვა. უფრო? ჰო, არ დანებდე. როგორც იქნა სახლი. დღამე მშვიდობისა, ნილა. დასადინებლად მივდივარ. კარგი რა, ასეთი ვარცხნილობით ხვალ იოგას გაკვეთილს ვერაფრით ვერ ჩავატარებ. მეგობრებო, ძალიან დიდი პრობლემა მაქვს. ჩვენ შეხედავთ ამას, ნილა. ხვალ ყველაფერს გამოვასწორებთ. მე გამოგიგზავნი სარელაქსაციო მუსიკის პლეილისტს. გმადლობ, ხვალდილით გნახავთ ჩვენ სასეირნო ადგილას. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრო VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets. ეს რა კვანტია? შეუძლებელია. ასეთ საშინელ არეულობაში შეუძლებელია იმ თმის საშრობის პოვნა, რომელიც ბიძა ჩემს უნდა. ახლა გასაგებია თვითონ რატომ არეძებს. რა არეულობაა? გამარჯობა გოგოებო. საქმე როგორ მიდის? შეუძლებელია იმ ტიტულის მისაშრობის ნახვა, რომლის პოვნაც შენ თხოვე. არი ნერვიულო, ისედაც ძალიან ძველი იყო. თითქმის 2 წლის წინანდელი. ახალს ვიყიდი. ეს ყველაფერი კი შეიძლება გადაყარო ნახვამდის. კარგად. ყველაფერი გადავყარო? კი არა, მოძებნაში ხომ არ დამეხმარები? კი არა? კარგი. მოდი ამ კაბელს დავიწყოთ. დაბული ვარ არც ისე ცუდად გაქვს. რა თქმა უნდა, სულ რამდენიმე ბუწუწი. კარგი, კარგი, მაგრამ არ დამცინოთ. ჩერდით. ყველა მე დამიწყებს ყურებას. კი, მაგრამ ნილა, რა დაგემართა? შეიძლება შევეხო? შეეხო? შენ რა სულ გაგიჟდი? არა, არა, არა. გაჩერდით, იმისთვის დაგიცახეთ, რომ დამეხმაროთ და არა იმისთვის, რომ დამცინოთ. მაპატია ნილა, უბრალოდ შენი ვარცხნილობა ისე გამოიყურება თითქოს საკმაოდ აბურდულია. თუ ჩემს დახმარებას არ აპირებთ, მაშინ მე წავალ. მოიცადე, მოიცადე. არი ნერვიულო, ეს შეიძლება ნატურალური ავოკადოს კონდიციონერით გამოვასწაროთ. დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა, გადაიმეშა, რომ ამ ბუბულობაში მოგაშორებთ, შენი ძმა პოპლაშკვალივით მჟინვარე გახდება. მან თქვა, რომ მარტო თმის საბურდულობას კი არ გამოგისწორებს, არამედ პოპლაშკვალივით მძინვარეც მაგექნება. სად არის? ახლა კი ნახევარი საათი უნდა დაველოდოთ. არა, არა, მოგვიანებით მაგლობას მეტყვი. მე ამას ვეღარ გამოძლებ. ეს არ მუშაობს. თმიდან მომაშორე ეს ნიღაბი. ცოტა არ იყოს საძიზღრობა? მეც მივეწებე, მივეწებე. მე გასაშიშია. რას ფიქრობთ, მას თუ გადავიპარსავ, მაშინაც საყვარელი ვიქნები? ამ სხვა გამოსავალიც უნდა არსებობდეს. ამ ვიცი, ჩემ პატარა ბრაშ წინ ვერაფერი აღდგება. ნელა, ნაზეთ, ნაზეთ. აუ, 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 აუ. თენი საიდუმლო კონცენტრირებაშია. იმას გულისხმობ, რომ მოთმინება არ უნდა დაკარგო და გონება არ უნდა გაგეფანტოს. თითქმის მოურჩი ჩემს სამუშაოს. ო, როგორც იქნა ჩემი ახალი თმის საშრომი, რომელსაც ასე დიდხანს ველოდი. თვით ფრინავზე უფრო მძლავრი. ეს უბედის მეტია. ესეც ასე. მოურჩი. აი,
ჩემი წითელი თმის საშრობი. სად ყოფილა? იქნებ ახლის ყიდვა სულაც არ მჭირდებოდა. ყველაფერი ისე ვაიბურდა. შეხედე ნუა, თმაში ნაირად გვაქვს? ჩვენ ავოკადო გამოგვჩენია. და ლიმონი. სწრაფად, ასეთი დაუმთავრებელი ვარცხნილობით არავინ არ უნდა დაგვინახოს. გოგოებო, ფანტასტიური ფანები ხართ, მაგრამ ჩემი ვარცხნილობა არ გაიკეთოთ. ეს კონდიციონერის ფატალური შეცდომის შედეგია. შენი ახალი იმიჯი გვეგონა. ისე ლამაზად გამოიყურები? მას ყველაფერი ძალიან უხდება, მაგრამ ნილა მართალია. ო, ლუნა, შეწყვიტეთ მის ვარცხნა. ფულსესი აგველოდება ჩვენს პატრონებთან ერთად. კარგი, ყველაფერი დამთავრდა. ნახვამდის გლამურულო ფაფარო. ამდენი წლის შემდეგ ამასაც მოესწარი. დარწმუნებული ხარ, რომ არ გინდა კონდიციონერის მოქმედებას ბოლომდე დაელო, და? არა, ჯულიეტ, არ ინერვიულო. დარწმუნებული ვარ, რომ ICT-ში ახალი მელოტი მასწავლებელი ჭირდებათ. მოიცადე, ნილა, წამოდი ფაბიოსთან წავიდეთ. იმ დღეს ამბობდა, რომ ახალი შამპუნი აქვს ჩახლართული თმისთვის. წამოდი, ნილა, დამიჯერე, უკეთეს ხასიათზე დადგები. ეს თმა. ნილა, რა შეგემთხვა? ჩვენ აბურდულობა უნდა გამოვასწოროთ. და შენ რას აკეთებ? ამ კაბელებს ერთმანეთისგან ვარჩევ. არ გინდა დამეხმარო? რა თქმა უნდა. მე შენ იოგა კლასის მედიტაციურ ვარცხნილობას გაგიკეთებ. პირველ რიგში ნატურალური დეტანგლერი გვჭირდება, რომ ეს კვანძები გავხსნათ. სულ ახალი პროდუქტია თმისთვის. იოგა სტაილ. ზად არის. ყველა კვანძი გახსნილია. იოჰო! ნილა, რა ლამაზად გამოიყურები! მინდა ბოდიში მოგიხადოთ იმისთვის, რომ მოთმინება დავკარგე. ვიცი, თქვენ ჩემი დახმარება გინდოდათ. ახლა კი ეს ვარცხნილობა საუკეთესოა ცუგების იოგასთვის. მე თქვენ გაკვეთილს შეგიტარებთ, ასე რელაქსაციას შევძლებთ. რა შესანიშნავი იდეა! იე! იოჰო! გამარჯობა, გოგოებო. ჯულიეტას საჩუქარი თითქმის მზად არის. ახლა მე გაჩვენებთ. ვერაფერს ხედავთ, ალექსია. ხო, მაგარია. სახელწოდებაა დაბადების დღის ღამე გლემსითიში. მოგწონთ? მიყვარს. მეც მაქვს ჯულიეტასთვის საჩუქარი. სიმღერა დავუწერე. მაგრამ ერთ ნაწილზე გავიჭედე. არიცით მანეკენთან რა სიტყვა ერითმება? მე ჯულიეტასთვის იოგას დამამშვიდებელი სესია მოვამზადე. ყურადღება გთხოვთ. ერთ საათში დაბადების დღის წვეულებაა სანაპიროზე. მოსაწვევები დავაგზავნე და უკვე 40 თანხმობა გვაქვს. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. როგორ შეხნა დორტი მოვიდა? დაბადების დღის წვეულება. დაგუება? დამეხმარეთ. დაბადების დღის გილოცავ მიურიელ. მურიელი? ვინ არის მურიელი? საკონდიტრო მარასტორი ტორტი გამომიგზავნა. ეს საშინელებაა. თუ კითხვის დროს თავს გააქნევ, სახელს სითქმის ვეღარ შეამჩნევ. აუ, მაგრამ თავლო დაგეხმავა. მაგრამ მე დაბადების დღეს სხვისი ტორტით ვერ აღნიშნავ. ერთხელ შეხვდე ვიღაცას, მან დაბადების დღეს სხვისი ტორტით აღნიშნა და მეორე დღეს თმის სალონში შემთხვევით ქერა კულულები გაიკეთა. თანაც ვარცხნილობა სამი თვით დაიტოვა. წახნაგეთგენიათ, ეს დაბადების დღის არასწორი ტორტის წყევლა! შენი ტორტი საცხობში უნდა იყოს. ჩვენ შინაური ცხოველების შესასვლელით შევალთ და ყველა ტორტს შეუმჩნევლად შევამოწმებთ. წავედი! აგარია! ამას მარცხნივ გადავატრიალებ. შემდეგ მარცხნივ მივაწვევით. ორი მოჭერაც და... პროფესიონალს უნდა დავურეყოთ. ძვირფასო, ჩვენ არ... ჭირდება, ისა, მე ვარ პროფესიონალი. ბიძია, მე უბრალოდ ვიბიო... სადა, ახლა უბრალოდ სადოთ. იარა, თხოვ. მოდი, იქნებ, ჯერ სხვა რამეზე გვეცადა. დიდებულია, კარგი იდეა. ეს პირსახოცი კიერას თმის გაშრობის შემდეგ ჯერ კიდევ ცოტა სველია.
გამოვიდა. ის სამწამში აშრობს. ახლა ვინ არის გენიოსი? მე. ვინ იფიქრებდა რომ ტორტს ასე მალე მოიტანდნენ? ჩვენ ვერ შევძლებთ ტორტის დროულად პოვნას. ნახვამდის ფრჭყვიალად მავ. გამარჯობა საშინელო ქერაკულებო. არც ისე რთული საქმეა. უბრალოდ ტორტი წვეულებამდე უნდა ვიპოვოთ. დრო ჯერ კიდევ გვაქვს. ნამდვილი კატასტროფა იქნება. არა, ჩვენ მას ვიპავით. რამდენი დაბადების დღე შეიძლება ერთსა და იმავე დროს და ადგილას გლემ სიტიში აღინიშნებოდეს? მხოლოდ რამდენიმე? უბრალოდ უნდა გავიყოთ და ყველა ადგილი ჩამოვიაროთ. ჩვენ აუცილებლად ვიპავით. ნუ თუ VIP ფეცი არ ვართ. ჩვენ ვართ! წამოდი და მოვიპავოთ ეფტორტი. და დაბადების დღეზე მეტი მხოლოდ ერთ ქუჩაზე დავთვალე. დაბადების დღე მივულოცე ბურიელს, ლურიელს და ჯურიელს. ნუ მოიწყენ ჯულიეტ, ჩვენ გამოსავალს აუცილებლად ვიპოვით. ფიქრობ პრობლემის მოსაგვარებლად იდეა მაქვს. ახლა ლოკაციას გამოგიგზავნი. მანგარია. აუ! გეგმა ასეთია. თუ დაკარგულ ტორტს ვერ ვიპოვით, ჩვენსაც გამოვასწორებთ. ვაუ! დიდებული გეგმა. მე ყველაფერი მაქვს ტორტის გამოსასწორებლად. ეს უნდა შევაკეთო სანამ ბიძია დაბრუნდება. ფანტასტიკურია. ეს მოდის. ამ ტექნიკას ეწოდება წარმოუდგენელი რეცხვა. ბიძია, თმასველი გაქვს. ოო. ეს ჩემი მოწყობილობით გამოსწორდება. მაგრამ ბიძია, ფიქრობ რომ რას ჯობს საკუთარ თავზე იმის ცდას, რაც თავად შექმენი. მცირე ფენი დიდი ქარბორბალა ფაბიოს თმის სალონისთვის. ალო. ასერომ? დიდებულია, იმუშავა. რა თქმა უნდა იმუშავა. ახლა მცირე ელექტრონიკაზე და წყალსადენზე ვიმუშავებ. საუკეთესო ვარ, საუკეთესო. ძილებს გადავრჩი. ტორტი გამოსწორებულია. სანაცვლოდ გამოიყურება. არა, წვეულება მალე დაიწყება და ჩვენ კრემით დასრულები ვერ წავალთ. იჩქარეთ. ჩვენ თმის სალონში წავიდეთ და ტორტი ყველაზე უკეთესმა კურიერმა მოიტანოს. მზადა. არის. VIP ფეცი არასდროს ნებდება. მოდი, ჯულიეტა, შედი. გოგონებო, ნამდვილად ვაფასებ თქვენს მცდელობას, მაგრამ შეუძლებელია ფაბიომ ყველა ჩვენგანი სტილზე იზრუნოს. ჩვენ არც გვინდა, ჯულიეტ. დღეს შენი დაბადების დღეა და მთელი ყურადღება შენსკენ იქნება მომართული. მაგრამ კი, ერთმანეთი ძალიან გვეყვარს და საუკეთესონი ვართ, მაგრამ დრო საერთოდ აღარ დაგვაქვს. ფაბიო, ჭირდები! ოჰ, რა თქმა უნდა. რა კარგად გამოიყურება. ესეც ტორტი. ორა. გზაში ყოფნამ ტორტი გააფუჭა. ტორტი ხედეთ. და თქვენ სახებს? მაგრამ რატომ იცინი? ეს საშინელება. შენი დაბადების დღე ჩაშლილია. რა? მაგრამ ეს ჩემი საუკეთესო დაბადების დღეა. მე მთელი დღე ჩემს მეგობრებთან ერთად გავატარე. მოდი გოგონებო, დროა გავერთოთ. სხვათა შორის ჯულიეტ, მე შენთვის სურათი დავხატე და მე იოგას როლი კლასი აგიწყვე. მე კი სიმღერა დაგიწერე. კარგი გოგონებო, მაგრამ არანაირი ტარტები. I love VIP pets. წინ რეკორდის დასამყარებლად. რაშჭირს? მარტო დატოვეთ. ვაუ, შეხედეთ, სკეიტბორდერები შეჯიბრენ. ძაღლების კატეგორიაც არის. მონაწილეობა უნდა მივიღო. ჩემ სკეიტბორდს ავიღებ და ვარჯიშს დავიწყებ. ჰუსტონ, პრობლემა გვაქვს. ჰუსტონი ვინ არის?
დაიწყე. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. შემოსული არ არის? ფეხრებ უახლო ეს სიტყვების განმავლობაში ტეილორს ვერ ვნახავ. რატომ? შეჯიბრებისთვის ამზადება. ძალიან მეურს ვარჯიშობს. როგორც ვიცი, მსოფლიო რეკორდი 3 წრე ნახევარია. მას კი 4 წრის გაკეთება უნდა. შეუძლებელია. კი, მაგრამ ეს ხომ მისი ოცნებაა. ის ხომ ძალიან ცდილობს. ასე რომ ხარი უნდა დაბუჭიროთ. დიახ, მეგობრობა ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველა დატრიალება მის ვარცხნილობას სპაგეტს ამსგავსებს. გამარჯობა, კიარა. ტეილორი სულ ვარჯიშობს, ძალიან მონდომებულია. ხომ გითხარი? რაღაც შეცდომა. ეს თმის სპრეი სპეციალურად სპორტსმენი ძაღლებისთვისაა. მე ამას ვერ გამოვიყენებ. მიძია, უბრალოდ იყიდე. ტეილორის თმისთვის ძალიან კარგი იქნება. როდესაც ილეთებს შეასრულებს, ამას გამოიყენებს. უფს. ერთი წუთით, ანუ ფიქრობ, რომ უნდა დავიტოვა? რა თქმა უნდა, ბიძია, უბრალოდ სცადე. ვაუ! ტორნადოც კი ვერ აჩეჩავს ამ ვარცხნილობას. გოგონება, ხასიათი არ ვარ. ტეილორ, რა მოხდა? შეჯიბრების გამო ხარ ასე? უნდა ვივარჯიშო. ჩემი თმა აიბურდა. ასე აღარ შემიძლია. თუ ახლა გავჩერდები, შეჯიბრს ვერ მოვიგებ. მარტო ყოფნა მინდა. საწყალი ტეილორი, რამე უნდა ვიხონოთ? ფაბიას და ფაბიოს დავურეკოთ. ისინი მოაგვარებენ ამ პრობლემას. ასე მონაწილეობას ვერ მიიღებს. ესენ დეფისი ლამაზი სალონი გისმენთ. კიარა, სასწრაფოდ ჩაგწერე. ეს ტეილორს ეხება. სიკვდილ სიცოცხლის საკითხია. ფაბიო! ძალიან ბევრს ვარჯიშობ. მინდა რომ 4 წრე გავაკეთო და პრიზი მოვიგო, მაგრამ ამ თვით ვერაფერს ვღედავ. ვერაფერს! შეგვიძლია ახალი სუპერ სპრეი გამოვიყენოთ. ნახოთ. პირველ რიგში ამ არეულობას მივხედოთ. ახლა კი სუპერ სპრეი. სკეიტერ სტაილ. ოუ, შეჯიბრი მალე დაიწყება. იღბლიანი ხარ, მეგობრებმა დროულად დარეგეს. ტეილორ, რა მოხდა? ვარცხნილობა არ მოგწონს? არა, ფაბიო, ეგ რა შუაშია? აბა? ჩემი მეგობრები მენატრება. ვარჯიშის გამო ვერ ვნახულობდი. სპორტსმენები, ძალიან მარტოსულები ვართ. რაღაც უნდა გავაკეთოთ. გოგოებო, ტეილორის თმის პრობლემა მოვაგვარეთ. ახლა თქვენი ჯერია წადით შეჯიბრზე და მხარი დაუჭირეთ მას. ამჯერად ფაბია მართალია. მიდით VIP Pets. ამჯერად რატომ შეე? ქალბატონებო და ბატონებო, ძაღლების კატეგორიაში პირდაპირ ლამსიტიდან შეი ტეილორი. ა, მაგარია. არა, სადარიან ჩემი მეგობრები? ახლა შევწყვიტოთ. შეგახსენებ ცურათების გადაღება ფლეშგანათები? აკრძალულია. მაყურებლის მოთხოვნით, ტეილორს კიდევ ერთ შანს ვაძლევთ. ესეთი ბედნიერი ვარ, მოხედი. ძალიან მომენატრეთ. იმდენს ვარჯიშობდი, ეს შენი შანსია. იუჰუ!
მანძილზე პირველად, პირველ ადგილზე გავიდა ცუგა, რომელმაც 4 წრე გააკეთა. ტეილორი. მართალია, მაგრამ ლედი ჯიჯი, შენი გადაღებით კინაღამ ყველაფერი გააფოჭა. რაც მთავარია, ტეილორს მისი შრომა დაუფასდა და გაიმარჯვა. არა, მნიშვნელოვანია ის, რასაც მივხვდი. ამ ყველაფერს მეგობრების გარეშე ვერ შევძლებდი. კარგი, აქ მხოლოდ თასი არ არის. მოდი, ესენი გავსინჯოთ. იჭმევა? ვაუ, რა გემრიელია. მაპატიებ გოგოებო, საპირფარეშოში უნდა გავიდე. ძალიან დიდი მადლობა გოგოებო. ჩვენს მეგობრობაზე წინ არანაირ შეჯიბრს აღარ დავაყენე. შეხედეთ, შეჯიბრი სერფინგში ძაღლების კატეგორიაც არის. უნდა მომემზადო. გნახავთ. თითქოს დეჟა ვიუ მაქვს. რა? არა,